მომავალში ვაპირებთ, რომ იმ შენობაში, აი სადაც ყოფილი ბიბლიოთეკა იყოს, გამართოს ელექტრონული ბიბლიოთეკა და გამართოს სამეცნიერო მუზეუმი. ეს არის ყველაზე დიდი ტელესკოპის შენობა, AZT-11, ეს არის 1.25 სანტიმეტრიანი ტელესკოპი, შიგნით არის მოთავსებული სამწუხაროდ ბოლო დროს უკვე აღარ ფუნქციონირებს, იმიტომ რომ რეაბილიტაცია ჭირდება თვითონ ტელესკოპსაც. ახლა წავიდა ლაპარაკი, რომ შეიძლება გამოიყოს ტელესკოპის რეაბილიტაციის თანხაც, რაც ძალიან კარგი იქნება ბუნებრივად, იმიტომ რომ ჩვენთვის ასტრონომიისათვის ტელესკოპები მთავარი ხელსაწყო ინვენტარია, რომელთან ჩვენ მუშაობთ ხოლმე. პირებაც არის, გვინდა, ჩვენ სურვილი გვაქვს, თუ შესრულდა ეს დაპირება, ძალიან კარგი იქნება. კი, ბიზნეს ბატონი ბიზნესგან მივიღეთ, სიტყვიერ დაპირებაზე ალაპარაკი, რა თქმა უნდა, და ნუ რა ვიცი, რა გამოა, არ ვიცი.